მოძრაობას ერთხული ასადა იმ 322 ორგანიზაციის გადაწყვეტილება, რომლებიც ცხოვრი ინტერესების გამტარებელ რეესტრში რეგისტრირდებიან, შეფასებების თემა გახდა პოლიტიკურ სპექტრშიც. სირცხვილი არ არის მოსარჩელებში და ერთადერთი პასუხი მოკლედ სირცხვილია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 99% ასე ვთქვათ, აგრძელებს უკომპრომისო ბრძოლას ორგანიზაციების რეჟიმის წინააღმდეგ, ისინი ბილდს არ შეეკრნენ ზავითა, რაც არის გამარჯვების ფორმულა საქართველოს ისტორიაში ყოველთვის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა არ შეეკრა ბილდს ზავითა, მაგრამ რაც შეეხება ხა გარკვეულ ორგანიზაციებს, მათი გადასაწყვეტია გამოიჩინენ თუ არა სამოქალაქო გამბედაობას, უბრალოდ კიდევ ერთხელ მე მადლობა იმ 99%-ს, რომელიც აგრძელებს უკომპრომისო ბრძოლას და არ შეეკრა ბილდს ზავითა. ისასალმებელია ორგანიზაციები დარეგისტრირდნენ დაახლოებით აქტიურად მოქმედი ორგანიზაციების მეოთხედი უკვე დარეგისტრირებულია და ალბათ ორშაბათისათვის კიდევ უფრო მეტი დაირეგისტრირდება და ასევე მისასალმებელია რომ სირცხვილიამ როგორც იქნა წაიკითხა კანონი და მიხვდა რომ საქმიანობის ხელშეშლას კანონი არის სახავს მიზნად და დარეგისტრირდა. იმედი მაქვს რომ სხვა ორგანიზაციების დარეგისტრირდებია და არ განაგზობენ საქართველოს წინააღმდეგ აი ამ აბსურდული ქმედებების განხორციელება შემდგომშიც.